ქვეყანაში მოქმედი ნარკოპოლიტიკის წინააღმდეგ რას ითხოვდნენ პარლამენტთან შეკრებილები. ონკოლოგიური დაავადებების მქონე პაციენტების ნაწილი დისკრიმინაციულ მიდგომაზე საუბრობს, რატომ არ არის პრეპარატი ჰერცეპტინი ყველასთვის ხელმისაწვდომი. შეხვედრებით დახურულ კარს მიღმა, შეერაღებულ ძალებში გაწოვის სისტემაში ცვლილებებია მოსალოდნელი. მრავალწლიანი დავა სახელწოდების გარშემო, წავა თუ არა საბერძნეთი მაკედონიასთან დათმობაზე. საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ მოამბის მთავარ გამოშვებას, სტუდიაში თამთა სანიკიძე და ნიკა მუკბანიანი უმუშაობთ. საღამომშვიდობისა. საპროტესტო გამოსვლა ქვეყანაში მოქმედი ნარკოპოლიტიკის წინააღმდეგ პარლამენტის წინ გამართული აქცია დასრულებულია. ადგილზე შეკრებილმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და მოქალაქეებმა ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია და მსახიობ გიორგი გიორგანაშვილის გათავისუფლება მოითხოვეს. პროტესტის მიზეზი საქალაქო სასამართლოს მოსამართლის მიერ 2 დღის წინ გამოტანილი განაჩენი გახდა, რომლის მიხედვით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების შეძენა შენახვაში ბრალდებულ მსახიობს 8 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. დღევანდელი აქციით მონაწილეებმა სოლიდარობა გამოუცხადეს ყველა იმ პირს, რომლებიც სასჯელს ანალოგიური ბრალდებით იხდიან. რუსთაველის გამზირზე შეკრებილებმა მიმართეს პრეზიდენტსაც. გიორგი კობერიძე აშუქებდა პარლამენტთან მიმდინარე აქციას, მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. გიორგი, რა სამი მოთხოვნა ჰქონდათ აქციის მონაწილეებს? თავდაპირველად გეტყვით, რომ აქციის დასასრულს მომიტინგეებმა ცოცხალი ჯაჭვი შემოავლეს პარლამენტს იმის ნიშნად, რომ ისინი დანებებას არ აპირებენ, ვიდრე ქვეყანაში არ შეიცვლება ნარკოპოლიტიკა, რაც შეეხება მათ მოთხოვნებს. პირველი მოთხოვნა არის, რომ დაუყოვნებლივ გათავისუფლდეს გიორგი გიორგანაშვილი და ნარკოდანაშაულში მსჯავრდებული ყველა პირი და ამ უფლებამოსილების გამოყენების მოთხოვნით ისინი მიმართავენ პრეზიდენტს. მეორე მოთხოვნა ეხება დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნა. როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, ამ სწორედ ამ მექანიზმის შედეგად უნდა გამოკლეული იქნას პოლიციელთა მხრიდან სავარაუდო გადაცდომის ფაქტები და რომელიც მათი განცხადებით ეგრეთ წოდებულ ჩადების საქმეებსაც ეხება. რაც შეეხება მესამე მოთხოვნას, ეს ეხება ქვეყანაში დაუყოვნებლივ ნარკოპოლიტიკის რეფორმის დაწყებას. ეს არის სისტემა, რომელსაც მართლზომიერად მიაჩნია პირადი მოხმარების გამო ადამიანებს არ ვიცი მინიმალ რაღაცა წვერისთვის ეფექტურ დოზაზე 4-ჯერ ნაკლები გაურკვეველი ნივთიერებისთვის ადამიანი 8-დან 20 წლამდე გაუშვას ციხეში. ჩვენ ხო ეს ხო არის აქცია ყველა ერთისთვის, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა თითოეულისთვის ვერავინ ვერ მოუგებს დროს და განვითარებას. აქ ჩვენ არ ვლაპარაკობთ მხოლოდ გიორგი გიორგანაშვილზე. აქ ჩვენ არ ვლაპარაკობთ მივიცი ბევრს აფრთხობს სიტყვა ნარკოტიკიც კი. ჩვენ ვლაპარაკობთ განვითარებაზე და უფლებაზე, რომ ვიცხოვროთ თანამედროვე ცივილიზებულ ევროპულ სახელმწიფოში. დღევანდელ აქციას ესწრებოდნენ ასევე ის პირები, რომლებიც წარსულში ნარკოდანაშაულისთვის იყვნენ მსჯავრდებულები და რამდენიმე წლიანი პატიმრობის შემდეგ გათავისუფლდნენ. ასევე დღევანდელი აქციის მონაწილეებს მხარდაჭერა გამოუცხადეს სხვადასხვა პოლიტიკური და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმაც. მათი მოთხოვნაც და შეფასებებიც იგივეა ქვეყანაში არსებულ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით. ისინი ფიქრობენ, რომ არსებული ნარკოპოლიტიკა მკაცრია და სასჯელი კი არაადეკვატური. მთავარი მოთხოვნა არის, რომ ერთის მხრივ ჩადებების პრაქტიკა დასრულდეს და ამის ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ თითოეული მსგავსი შემთხვევა იქნება ეს როგორც ნარკოტიკის ჩადება, ასევე სხვა ტიპის დარღვევებით და დანაშაულები პოლიციის მხრიდან იყოს საკმარისად დასჯილი და სწორად დასჯილი. შეიძლება გავიდეს წლები და ეს პრობლემად დარჩეს და რა თქმა უნდა ჯობია რომ დღესვე გადაწყვიტოთ, რომ შემდეგ მათ მომავალ თაობას დაუტოვოთ უფრო კარგი ქვეყანა. ნარკოტიკების მოხმარებისთვის ადამიანებს არ უნდა იჭერდნენ ციხეში. ერთი საღი აზრი მაინც გავიგო იმასთან დაკავშირებით, რომ აი რო დაიჭერენ რა. სულ ცოტა მოსამართლეს თუ ეჭვი ქონდა ამ კანონის ჰუმანურობის და სამართლიანობის მიმართ, მას შეეძლო საქმე შეეჩერებინა, გადაეცა საკონსტიტუციო სასამართლოსთვის. პარლამენტის წინ მიმდინარე საპროტესტო გამოსვლებზე განცხადებები გაკეთა საპარლამენტო უმრავლესობაშიც, როგორც უმრავლესობის დეპუტატები აცხადებენ, ვიდრე კანონპროექტის საბოლოო სახეს მიიღებს, აუცილებელია, რომ ყველა რისკი განისაზღვროს.
ვფიქრობთ, რომ ორი რადიკალური პოზიციიდან, რომელიც არის საზოგადოებაში და ასევე ასეთი პოზიცია გახლავთ უმრავლესობაშიც, ამოვიღოთ ყველაზე რაციონალური კომპონენტი, რომ ერთის მხრივ გამორიცხოთ მაქსიმალურად რისკები გასაღების და გამსაღებლების მიმართ ვიყოთ ძალიან მკაცრები და მეორეს მხრივ ვიყოთ ლოიალურები, ლიბერალურები მომხმარებლების მიმართ, შექმნათ შესაბამისი ცენტრები, ვუმკურნალოთ მათ და დაუბრუნოთ საზოგადოებას. თუ ამ ფარგლებში ვინმე ფიქრობს, რომ თქვათ 45 აბი სუბუტექსის შემთხვევა ხვალ დაჟადი არ იქნება, მე ვიტყვი მათ, რომ ეს მოლოდინი ალბათ არ გამართლდება. ჩვენ გასაღებას და მოხმარებას შორის ყაფიო ზღვარი უნდა გავავლოთ, გამსაღებელთან უნდა დაუნდობელი ბრძოლა გავაგრძელოთ და არა მარტო კანონის გამკაცრებას, არამედ ყოველისა არსებული კანონის აღსრულებითაც და მეორე მხრივ მოხმარებელთან კიდე გამოვიჩინოთ ჰუმანური დამოკიდებულება. ყველა მზად არის იმისათვის, რომ ეს პროცესი სწრაფად დავასრულოთ, რომ ასეთი აქციები საჭიროები არ იყოს. თბილისის გარდა დღეს საპროტესტო აქციები გაიმართა ასევე ბათუმსა და ზუგდიდშიც. იქაც აქციის მონაწილეები ითხოვდნენ ქვეყანაში არსებული ნარკოპოლიტიკის შეცვლას. რაც შეეხება პარლამენტის წინ მიმდინარე საპროტესტო აქციას, აქცია დაიშალა იმ იმედით, რომ მომავალში ნარკოპოლიტიკის შეცვლის მოთხოვნით მათ აღარ მოუწევთ საპროტესტო ღონისძიების დაგეგმვა. გმადლობთ, გიორგი კობერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გახმაურებული დანაშაულის საქმის სასამართლო განხილვა გრძელდება. ნიკა მუკბანიანი დღის ახალი ამბებით. ხორავას ქუჩაზე მოზარდების მკვლობის საქმეზე მტკიცებულებების გამოკვლევა 1 თებერვალს დაიწყება. დღევანდელ სხდომაზე მხარეებმა სასამართლოს შესავალი სიტყვით მიმართეს. თებერვლიდან დაიწყება საქმეზე მოწმეების დაკითხვაც. პროკურორის თქმით, ბრალდების მხარემ აღწერა თუ რა ვითარებაში მოხდა დანაშაული ხორავას ქუჩაზე და აღნიშნა, რომ ყველა მტკიცებულება კანონიერად აქვს მოპოვებული. დაცვის მხარე კი აცხადებს, რომ გამოძიებას კონფლიქტის მონაწილე ყველა პირი იდენტიფიცირებული არ ჰყავს. ხორავას ქუჩაზე 1 დეკემბერს 2 არასრულწლოვანი მოკლეს. ამ საქმეზე დაკავებულია 2 მოზარდი, რომლებსაც ჯგუფურად განზრახ მკვლელობა ედებათ ბრალად. უკვე 3 საათია თბილისის პროკურატურის თანამშრომლისთვის ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენების საქმეზე თენგის გავაშელი მთავარ საგამოძიებო უწყებაში გამოკითხვაზე იმყოფება. ინციდენტი წყნეთის ქუჩაზე 2 დღის წინ მოხდა. პროკურატურის ინფორმაციით, ღამის საათებში ქუჩის მიმდებარედ მოქალაქემ, რომელიც გადაადგილდებოდა ტაქსით, გზის ვიწრო მონაკვეთზე უპირატესი გავლის მოთხოვნით სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა კუთვნილი ავტომანქანით მოძრავ პროკურატურის თანამშრომელს. საპატრულო პოლიციის ეკიპაჟის გამოჩენის შემდეგ კი ადგილიდან მიიმალა. თენგის გავაშელი პროკურატურაში მეუღლესთან ერთად გამოცხადდა. დაპირისპირების საქმეს მთავარი პროკურატურის გენერალური ინსპექცია იძიებს. პატიმრების წამების არაადამიანური და დამამცირებელი მოპყრობის საქმეზე მორიგი სასამართლოს სხდომა გაიმართა. პროცესზე ჩვენება ბრალდებულმა თენგის გეგუციძე მისცა. ის ბრალს არ აღიარებს. გეგუციძე ეგრეთ წოდებული კარანტინის დაშლის კადრებში ფიგურირებს. ბრალდებული ამბობს, რომ კარანტინის დაშლის დროს ადგილზე იმყოფებოდა, თუმცა პატიმრების მიმართ ძალადობაში მონაწილეობა არ მიუღია. პატიმრების წამებისა და არაადამიანური მოპყრობის საქმეზე პროკურატურამ ბრალი გლდანის ნომერ მერვე საჯელახსულების დაწესებულების 7 ყოფილ თანამშრომელს, მათ შორის ამავე დაწესებულების რეჟიმის უფროს ოლეგ ფაცაციას წაუყენა, რომელიც ამჟამად სასჯელს პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის წამების საქმეზე იხდის. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქალაქე გოგიტა დალაქიშვილის დაკავებასთან დაკავშირებით ოფიციალურ განცხადებას და ოპერატიულ მასალას ავრცელებს. სამინისტროს ინფორმაციით, დალაქიშვილი თბილისში უკანონოდ მოპოვებული ჩანაწერის თანხის სანაცვლოდ გავრცელების ფაქტზე დააკავეს. გამოძიების მტკიცებით ბრალდებული ერთ-ერთ პირს უკანონო ჩანაწერის სანაცვლოდ 3000 ლარს თხოვდა. გოგიტა დალაქიშვილი მოქალაქისგან მოთხოვნილი თანხის აღების დროს დააკავეს. მას ბრალს ოფიციალურად სავარაუდოდ ხვალ წარუდგენენ. დალაქიშვილის ადვოკატი რაიმე ჩანაწერის არსებობას უარყოფს. ირმა ჭკადოა დღეს პროკურატურაში იმყოფებოდა და საქმის მასალები გამოითხოვა. რეგიონებში მცხოვრებ ონკოლოგიური დაავადებების მქონე ქალებს სახელმწიფო დაფინანსების კუთხით პრობლემები ექმნებათ. შვეიცარიაში წარმოებული პრეპარატი ჰერცეპტენი, რომელსაც მკერდის სიმსივნის განსრულად განკურნებისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს, პაციენტთა ნაწილისთვის ხელმისაწვდომი არ არის. ძვირადღირებული წამლის უფასო პროგრამა მესამე და მეოთხე სტადიის სიმსივნის მქონე ქალებისთვის მხოლოდ თბილისსა და ბათუმში მოქმედებს. რეგიონებში მცხოვრებთათვის შეზღუდვებია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით სარგებლობის დროსაც, რადგან ბოლო სტადიების მკურნალობის კურსისთვის საჭირო პრეპარატები ლიმიტირებული რაოდენობით გაიცემა. და ის იმ ფონზე, როცა სტატისტიკის მიხედვით საქართველოში მკერდის სიმსივნე ონკოლოგიური დაავადებების ხუთეულშია. არასამთავრობო სექტორი ხელისუფლებისგან რეაგირებას ითხოვს. პირველი შვილი აი ამ საზარელი სენ დამეღუპა და
მე ამ სენს უნდა მოვერიო. 6 აპრილს შეიტყო, რომ მკერდის ავთვისებიანი სიმსივნე ჰქონდა. უკვე მეოთხე სტადია. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში სახელმწიფომ ქიმიოთერაპია 80%-ით დაუფინანსა. თუმცა როგორც თავად ამბობს, ქიმიოთერაპიის გარდა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრეპარატი ჰერცეპტინისათვის თანხები უწყებაში მხოლოდ ერთჯერადად მოინახა. მაია ტურაშვილის თქმით, 27,000 ლარის ნაცვლად სამინისტროსაგან მხოლოდ 4,700 მიიღო. მას განუმარტეს, რომ პროგრამა მეოთხე სტადიის მქონე პაციენტებს სრულად არაფინანსებს. იმ იმედით, რომ თბილისის მერიის ჰერცეპტინის პროგრამაში ჩაერთვებოდა, გორიდან დედაქალაქში გადმოეწერა. მეოთხე სტადიის სიმსივნის დაავადებული ადამიანი რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს, რომ წამალი მიცეთ მეთქი, ვითხრეს, რომ უბრალოდ ჩაწერა არა გაქვს 1 წლის. დედაქალაქში ანალოგიური მიზეზით დარეგისტრირდა 39 წლის მაკა ნიგურიანი. ზაფხულში კარცინომის, ანუ ავთვისებიანი სიმსივნის დიაგნოზი დაუსვეს. ქიმიოთერაპიის შემდეგ ახლა მას ჰერცეპტინის 11 კურსი ესაჭიროება. პაციენტმა 2 კურსი საკუთარი სახსრებით ჩაიტარა. მესამე ამპულას კი მერიისაგან ელოდა, თუმცა ჰერცეპტინის ნაცვლად უარი მიიღო. მიზეზი ამ შემთხვევაშიც თბილისში რეგისტრაციიდან არასაკმარისი დრო გახდა. მან დახმარებისთვის ჯანდაცვის სამინისტროსაც მიმართა, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიუღია. ზუსტად არ ვიცი უარს გეტყვიან თუ არა, მაგრამ ნუ ეგრე გამოდის, რომ დუმს 2 კვირა გავიდა, კონსილიუმი უნდა შედგესო. მეტასტაზური პაციენტებისთვის მხოლოდ თბილისის მასშტაბით არის ეს პრეპარატი ხელმისაწვდომი. დისკრიმინაცია რეგიონების პაციენტებმა ნამდვილად არაფერი არ დააშავეს. მეოთხე სტადიის შემთხვევაში ჰერცეპტინით მკურნალობას ჯანდაცვის სამინისტრო თბილისსა და ბათუმის მერიისაგან განსხვავებით არაფინანსებს. სწორედ ეს ხდება იმის მიზეზი, რომ პაციენტების უმეტესობა დახმარებას დედაქალაქის მთავრობას თხოვს. სამინისტრომ რეგიონში მცხოვრები პაციენტების მკურნალობა საკუთარ თავზე 2016 წელს აიღო. უწყება თანადაფინანსებაში 80%-ით შედის. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ თუ რეგიონებში პაციენტების ნაწილი პროგრამის მიღმა რჩება, მათ საშუალება აქვთ დაფინანსება ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში ეძებონ. ქვეყანაში არსებობს ასევე მუნიციპალური დაფინანსებები, რომლებიც რეგიონებში უზრუნველყოფენ, თქვათ, მათი ფინანსური რესურსების შევსებას. ჯანდაცვის სამინისტროს მსგავსად დედაქალაქის მერიაც თავდაპირველად ძუძუს კიბოს მკურნალობას მხოლოდ ადრეულ სტადიაზე აფინანსებდა. თუმცა 2017 წლიდან მედიკამენტებისათვის საჭირო თანხის 80%-ის მიღება მეტასტაზურ, ანუ მესამე და მეოთხე სტადიის სიმსივნის მქონე პაციენტებსაც შეუძლიათ. მერიამ გააფართოვა კიდე ეს პროგრამა 2017 წლიდან დაიწყო მეტასტაზური ფორმებზე მედიკამენტების დაფინანსებას და არანაირი პრობლემა ამ მიმართულებით არ ხდება. საქართველოში საშუალოდ ყოველწლიურად კიბოს დიაგნოზს 10,000 ადამიანს უსვამენ. ონკოლოგების თქმით, ქვეყანაში ამ დაავადების გაახალგაზრდავების შემაშფოთებელი ტენდენცია. პაციენტთა 70% 30-დან 70 წლამდეა. 0-დან 15 წლამდე ასაკობრივ ჯგუფზე დაავადებათა 1% მოდის. 15-დან 19 წლამდე ახალგაზრდებზე კი 0.4%. პრობლემაზე საუბარი აქტუალურ თემაში გაგრძელდება. მაკა ცინცაძისგან გავიგებთ ახლა გადაცემა დღევანდელ სტუმრებს. მაკა საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. ონკოლოგიური დაავადებები ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პრობლემაა. სიმსივნე სიკვდილიანობის მაჩვენებლით მსოფლიოში არის მეორე ადგილზე, თუმცა ამ დაავადების დაძლევა თანამედროვე მედიცინას უკვე შეუძლია. რა ვითარებაა ამ მხრივ საქართველოში, როგორია სტატისტიკური მონაცემები, რა უნდა ვიცოდეთ პრევენციისთვის, რა სახელმწიფო პროგრამები არსებობს და რა სირთულეებს აწყდებიან თავად ონკოპაციენტები. დღეს აქტუალური თემის სტუმრები არასამთავრობო ორგანიზაცია ევროპა დონა საქართველოს პრეზიდენტი ანა მაზანიშვილი და ონკოპაციენტი მაია ტურაშვილი გვიამბობენ, თუ რა საჭიროებები აქვს და რა პრობლემები ექმნებათ პაციენტებს მკურნალობის პროცესში. ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელ ეკატერინე ადამიანსა და ასევე მერიდან გელა ჩევიაშვილისგან გავარკვევთ, თუ რა სახელმწიფო პროგრამები არსებობს. ექიმი რადიოლოგი ლადო კახაძე კი განმარტავს, თუ რატომ გაახალგაზრდავდა ონკოდაავადებები, რა უნდა გაკეთდეს ასევე პრევენციისთვის და რა უნდა ვიცოდეთ მის ასაცილებლად ან საწყის ეტაპზე გამოსავლენად, ასე რომ ვიყურეთ მოამბის მთავარი გამოშვების დასრულებისთანავე თქვენ აქტუალური თემა გელით. გმადლობთ მაკა ცინცაძემ გაგვაცნო აქტუალური თემის დღევანდელი ანონსი. როცა აფთიაქში უცხო ქვეყნის მიერ წარმოებულ წამალს ვყიდულობთ, ანოტაციის წაკითხვა უცხოენოვანი ინსტრუქციიდან გვიწევს, თუმცა ფარმაცევტულ ბაზარზე შესაძლოა ახალი რეგულაციები ამოქმედდეს. თუ პარლამენტი თბილისის საკრებულოს მიერ მომზადებულ კანონპროექტს დაამტკიცებს, ფარმაცევტული კომპანია ვალდებული იქნება, რომ წამალი ქართულენოვანი ინსტრუქციით გაყიდოს. ავტორები არგუმენტად საერთაშორისო პრაქტიკას ასახელებენ. მომხმარებლებისგან გასხვავებით მოსალოდნელ ცვლილებას ნეგატიურად ხვდებიან ფარმაცევტული ფირმები, რომლებიც კანონპროექტის მიღების შემთხვევაში მედიკამენტების გაძვირებას აანონსებენ. თუ თქვენ ქართულის გარდა სხვა ენას არ ფლობთ, მაშინ ვერ გაიგებთ რა შემადგენლობისაა მედიკამენტი და აქვს თუ არა მას გვერდითი მოვლენები. ამ წამალს, რომელსაც სააფთიაქო ქსელებში ძალიან დიდი მოთხოვნა აქვს, ანოტაცია ინგლისურ ენაზე მოყვება.
მალე შესაძლოა წამლის კოლოფში ქართულ ენაზე შედგენილი სრულყოფილი ინსტრუქცია დაგხვდეთ. წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში ცვლილებებს ახალი ინიციატივა ითვალისწინებს, რომლის განხილვაც პარლამენტში უკვე დაიწყო. კანონპროექტი ფარმაცევტული პროდუქციის იმპორტიორს და რეალიზატორს ავალდებულებს წამლის კოლოფში უცხოენოვანი ინსტრუქცია ქართული თარგმანით ჩაანაცვლოს. თუნდაც ინგლისურად და რუსულად რო იყოს შესაძლებელი ადამიანმა არ იცოდეს ესენა, მაგრამ ვიცით ჩვენ რომ მთელ რიგ გარემოებებში არის გერმანულენოვანი, ლიტვური, ინდური და ასე შემდეგ წამლები, ასევე ჩვენ ვერ მოვთხოვთ ჩვენს მოსახლეობას, რომ იცოდეს ყველა ენა. მოქმედი კანონმდებლობით კომპანიებს შეფუთვაში ქართული ინსტრუქციის განთავსების ვალდებულება არ აქვთ. თუმცა ამავე კანონის მიხედვით მომხმარებელს შეუძლია ქართულენოვანი ინსტრუქციის ქსეროასლი აფთიაქში ფარმაცევტისგან მოითხოვოს. აფთიაქები კი ვალდებული არიან თვალსაჩინო ადგილას განათავსონ ინფორმაცია მომხმარებლის აღნიშნული უფლებების შესახებ. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ არსებული რეგულაციები არ სრულდება. კომიტეტის წევრებმა ვერ მოისმინეს ასე თქვა დამაჯერებელი არგუმენტაცია ვერც ასე თქვა ამ ინიციატივის ამ საკანონმდებლო წინადადების მოწინააღმდეგეებისგან, ისე როგორც ამ საკანონმდებლო წინადადების ხარდამჭერებისგან, რომ ეს ნამდვილად იქნება ცალმხრივად დადებითი მოვლენა. მომხმარებლების ნაწილი პარლამენტში შესულ ინიციატივას მიესალმება. ისინი ამბობენ, რომ უცხოენოვანი ინსტრუქციის გამო ხშირად წამლების მოხმარების წესებს ვერ იგებენ. საქართველოში ქართულად უნდა იწერებოდეს და იყიდებოდეს, უნდა მოყოს თავისი ინსტრუქცია ქართული. ყველა სხვა არ ესმის ინგლისური და ამიტომ უკეთესია რა თქმა უნდა იყოს ანოტაცია. ბევრისთვის აუხსნელია ვინც ენა არ იცის და მაინც მედიკამენტი აუცილებელია რომ ეწევოს. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელის თქმით, წამლის კოლოფში უცხოენოვანი ინსტრუქციის ქართულენოვანით ჩანაცვლება რთული პროცესია და ამას ცალკე წარმოება სჭირდება. მეორე შეფუთვაში ქართულენოვანი ინსტრუქციას არც ერთი მწარმოებელი არ ჩადებს და თუ ჩადებს, ეს გამოიწვევს ფასების ძალიან დიდ ზრდას და ჩვენი ბაზარი რადგანაც პატარა, ეს ძალიან აისახება მედიკამენტის ფასზე. საკანონმდებლო ინიციატივა დღეს პარლამენტში პირველად განიხილეს. მომდევნო ეტაპი სამუშაო ჯგუფის შექმნა, რომელშიც ფარმაცევტული კომპანიებიც მიიღებენ მონაწილეობას. რატომ დაიხურა სამი საბავშვო ბაღი? დღის ამ და სხვა ახალი ამბებით ისევ ნიკა მუკბანიანი. თბილისის 19, 94 და 125 ბაგაბაღის 800-მდე აღსაზრდელი დროებით ახლო მდებარე ბაღებში გადანაწილდება. დედაქალაქის სამ საბავშვო ბაღში სააღმრთელო პროცესი შეჩერდა. მიზეზი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების შენობების ამჟამინდელი ტექნიკური მდგომარეობაა, რომელიც სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნით არადამაკმაყოფილებელია და ამ ვითარებაში მათი ექსპლუატაცია მიზან შეწონილი არ არის. რა დრო დასჭირდება სარემონტო სამუშაოებს ბაგაბაღების სააგენტოში ვერ აკონკრეტებენ. კახა გვანცელაძის თქმით, ამ ეტაპზე თბილისის მასშტაბით მდგრადობაზე ექსპერტიზა 158 ბაგაბაღს უტარდება. თბილისის საკრებულოში ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრებისა და მერიის არქიტექტურის სამსახურის უფროსის შეხვედრა 1 საათს გაგრძელდა. მთავარი თემა დედაქალაქის გენერალური გეგმა იყო. ოპოზიციას კონკრეტული შენიშვნები ჰქონდა. მათი თქმით, თუ გენგეგმის არსებული პროექტი არ შეიცვლება, თბილისში ქაოტური მშენებლობები ისევ გაგრძელდება და მოუწესრიგებელი დარჩება სატრანსპორტო და ეკოლოგიასთან დაკავშირებული პრობლემები. მერიის არქიტექტურის სამსახურის უფროსის განცხადებით, ოპოზიციამ ყველა კითხვაზე ამომწურავი პასუხი მიიღო. რაც შეეხება ხარვეზებს, თემურ ბოლოთაშვილის თქმით, მთავარი პრობლემა ზონირების სისტემას უკავშირდება. საქართველოს სომეხთა ეპარქიის საკათედრო ტაძარში სულ გეორგში ეკუმენური ლოცვის მსახურება ჩატარდა, რომელშიც სომეხთა სამოციქულო ეკლესიის საქართველოს ეპარქია, ლათინ კათოლიკეთა კავკასიის სამოციქულო ადმინისტრაცია, საქართველოს ევანგელურ ლუთერულ და ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიები მონაწილეობდნენ. მსახურებას მორწმუნეებთან ერთად დიპლომატიური მისიებისა და ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. საქართველოში ეკუმენური ლოცვის ტრადიციას 20 წლის ისტორია აქვს და მასში მონაწილე ეკლესიები ღვთისმსახურებას მორიგეობით მასპინძლობენ. ეკუმენური ლოცვის ტრადიციას საფუძველი 1908 წელს ჩაეყარა. მთავრობამ თავდაცვის სამინისტროს სარეზერვო სისტემის ახალი კონცეფცია დაამტკიცა. ახლა ჯერი პარლამენტზეა, რომელმაც დოკუმენტზე უნდა იმშელოს. ახალი კონცეფცია ტოტალურ თავდაცვაში საქართველოს მოქალაქეების ჩართულობას და სამობილიზაციო რესურსის ოპტიმალურად გამოყენებას ითვალისწინებს. ლიკა ალელიშვილი ამბობს. აქტიური და სამობილიზაციო საქართველოს რეზერვის კონცეფცია მთავრობამ მოიწონა და დაამტკიცა. კონცეფციის მიხედვით სამობილიზაციო რეზერვი სავალდებულო და თავდაცვის ძალების გაძლიერებაზე ორიენტირებული იქნება. აქტიური სარეზერვო სისტემა კი სამ ნაწილად დაიყოფა. პირველი ეს არის შეიარაღებული ძალების რეზერვი, იქნება ასევე ტერიტორიული რეზერვი და სპეციალისტების რეზერვი. ახალი კონცეფცია, რომელიც არის შემუშავებული ტოტალურ თავდაცვაში საქართველოს მოქალაქეების ჩართულობას ითვალისწინებს და სამობილიზაციო რესურსის
ოპტიმალურად გამოყენებას. კონცეფცია ახლა პარლამენტმა უნდა განიხილოს და დაამტკიცოს. თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წევრები დოკუმენტის გაცნობას ელოდებიან. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შეფასდეს, რამდენად რეალისტურია ის განხორციელებლად და რამდენად შეძლებს საქართველოს მთავრობა შემდგომ გადადგას პრაქტიკული ნაბიჯები. რეზერვი არის ის ძირითადი კომპონენტი, რომელიც ტოტალური თავდაცვის პრინციპის გათვალისწინებით იქნება ძირითადი კომპონენტი, რომელიც ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას წლების მანძილზე უკვე მაქსიმალურად გააძლიერებს. პირველი არხის სამხედრო მიმომხილველი რეზერვის მნიშვნელობაზე ამახვილებს ყურადღებას, თუმცა გიორგი ცხვითავა ამბობს, რომ კითხვები არსებობს სისტემის დაფინანსებასთან დაკავშირებით. კითხვის ნიშნები აქ არა მხოლოდ თვითონ რეზერვის კონცეფციის დეტალებს, არამედ მათ შორის თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტსაც, იმიტომ რომ უცნობია რა თანხები არის გათვალისწინებული. რეზერვის კონცეფციაზე მუშაობა თავდაცვის უწყებაში წლების განმავლობაში მიმდინარეობდა. ის თავდაცვის მინისტრების შეცვლის პარალელურად იცვლებოდა. საქართველოს პირველი რეზერვისტების მიღებას უახლოეს მომავალში დაიწყებს. პირველ ეტაპზე საპილოტო რეჟიმში უწყება 260 რეზერვისტს მიიღებს. რეზერვის გარდა ცვლილებები იგეგმება სამხედრო გაწოვის სისტემაშიც, იმისთვის რომ სამშობლოს წინაშე მოვალეობა წვეომდებლებმა უკეთეს პირობებში მოიხადონ, ძალოვანმა უწყებებმა სავალდებულო სამხედრო სამსახურის სისტემის რეფორმირებაზე დაიწყეს ფიქრი. გაწოვის კუთხით არსებული პრობლემების მოსაგვარებლად პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტი შესაბამისი უწყებების წარმომადგენლებთან ერთად დახურულ კარს მიღმა მუშაობს. შეგახსენებთ, რომ შეერაღებულ ძალებში გაწოვის სისტემაში ცალკეული გარკვეული ცვლილებები უკვე მოხდა. შედეგად წვეომდებლები იმავე მომზადებას გადიან, რასაც საკონტრაქტო პროფესიული სამხედრო მოსამსახურები. ასევე გაიზარდა ხელფასი, სრული შემთხვევაში კი წვეომდებლებს შეერაღებულ ძალებში მსახურებად შეუძლიათ. პირველადი სამედიცინო დახმარება, დაბრკოლებების გადალახვა, ფიზიკური და ფსიქოლოგიური მომზადება. თავდაცვის უწყების წვევამდელები პირველ ეტაპზე საწყისი საბრძოლო მომზადების 10 კვირიან კურსს გადიან. გაწოვის ახალი სისტემის მიხედვით, რომელიც 2017 წელს ამოქმედდა, ახალ წვეულებს სწავლება საცეცხლე, სამწყობრო და ტაქტიკურ მომზადებაშიც უტარდებათ. ცვლილებების მიხედვით წვევამდელებს სურვილის შემთხვევაში საშუალება ეძლევათ სამხედრო სავალდებულო სამსახურის გავლის შემდეგ შეიარაღებულ ძალებში სამსახური გააგრძელონ. რეფორმის მიზანი იყო ტოტალური თავდაცვის კონცეფციის ხარდაჭერა და რეზერვის შესაძლებლობების გაძლიერება. მათ გაეზარდათ ხელფასები და მათ აქვთ შესაძლებლობა, რომ შაბათ-კვირას ისარგებლონ დათხოვნის უფლებით. პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ ძალოვანი უწყებების წარმომადგენლებთან ერთად სპეციალური კომისია შექმნა. დახურულ კარს მიღმა პირველი შეხვედრა უკვე გაიმართა. შესაბამისი უწყებების ხელმძღვანელები მსჯელობენ კიდევ რა ცვლილებები უნდა შევიდეს სისტემაში, რათა სამხედრო სავალდებულო სამსახური მიმზიდველი გახდეს ახალგაზრდებისთვის. ამ ეტაპზე ჩვენ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში ვცდილობთ ყოველდღიურ გამოწვევების ანალიზი გავაკეთოთ. შემდგომში უკვე მეორე ეტაპი იქნება, რომ ჩვენ კონცეპტუალურ დონეზე შევთანხმდეთ თუ სამხედრო ვალდებულები ყველა სამსახურში მომზადენ იმისათვის, რომ საერთო ჯამში თავდაცვის ამოცანებს ემსახურებოდნენ. თავდაცვის ამოცანების შესრულებით მოქალაქემ სამშობლოს დაცვაში საკუთარი წვლილი უნდა შეიტანოს. ირაკლი სესიაშვილი მიიჩნევს, რომ სამხედრო სავალდებულო სამსახურის გავლით საქართველოს მოქალაქეები სწორედ ამ ვალდებულებას ასრულებენ. დისკომფორტი შეიძლება გამოიხატებოდეს შესაბამისი ფუნქციების არათავსებადობით თავდაცვის მიზნებთან, მაგალითად არის, რომ ისინი არიან გუშაგები, ჩვენ გვაქვს ერთის მხრივ გარკვეული ობიექტური გამოწვევები და მეორეს მხრივ ჩვენი სტრატეგიული ობიექტებიც დაცვა საჭიროები. სამხედრო სავალდებულო სამსახურის რეფორმა აუცილებელია. ასეთია საქართველოს ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტის პოზიცია. სამხედრო სავალდებულო სამსახური ინსტიტუციურად არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ქვეყნის უსაფრთხოების არქიტექტურის. ჩემი პირადი მოსაზრებით საქართველოს გრძელვადიან პერსპექტივაში უნდა გადავიდეს სრულიად საკონტრაქტო სისტემაზე. ბათუ ქუთელიას მოსაზრებას ეთანხმებოდა თავდაცვის ყოფილი მინისტრი. სწორედ სამხედრო სავალდებულო გაწოვის გაუქმება იყო თინა ხიდაშელის ერთ-ერთი ბოლო ბრძანება თავდაცვის მინისტრის რანგში. მის გადაწყვეტილებას მწვავე კრიტიკა და დისკუსია მოჰყვა. ლევან იზორიას მინისტრად დანიშვნის შემდეგ თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა კონსულტაციები სხვა ქვეყნებთანაც გაიარეს. შედეგად რამდენიმე თვეში უწყებამ წვევამდელების მიღება განაახლა.
მტკიცედ დგომის პირობას სამშობლოს წინაშე ყოველწლიურად 3500-მდე ახალგაზრდადებს. 18-დან 27 წლამდე ახალგაზრდებს ინფრასტრუქტურის სამინისტროს ორგანიზებით თავდაცვის, სასჯელახსრულებისა და პრობაციის, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იწვევს. ფერმერები და გლეხები დღემდე ითვლიან იმ ზარალს, რომელიც აზიურმა ფაროსანამ და სხვადასხვა დაავადებამ მიაყენა. განახევრებულია თხილის მოსავალი, ზიანმა შესაძლოა ექსპორტის მაჩვენებელზეც მოახდინოს გავლენა. საქართველოში ფაროსანას შემოტევა 2016 წელს სამეგრელოდან დაიწყო, 2017 წელს კი მწერმა თითქმის ყველა რეგიონი მოიცვა და თბილისამდეც ჩამოაღწია. მავნებლის გასანადგურებლად მთავრობამ ახლა თანხა გამოყო და კონკრეტული ღონისძიებებიც გაატარა, თუმცა მაშინვე ამბობდნენ, რომ პრობლემის მოგვარება შესაძლოა წლები დასჭირვებოდა. აზიურ ფაროსანას ახლა ძინავს, მის გაღვიძებამდე კი გლეხები და ფერმერები ხელისუფლებას მავნებელთა ბრძოლის ეფექტური მეთოდების მოძიებას თხოვენ. შარშან ჩვენ იმდენად არ ვიყავით მართალი როგიცხა ინფორმირებული, რომ თავიდან ბოლომდე რომ შეგვეწამლა. ფრიდონ კოდუას ოჯახი უკვე წლებია თხილის ბიზნესითაა დაკავებული. ზუგდიდის რაიონის სოფელ დარჩელის მკვიდრი ამბობს, რომ გასული წელი მისი ოჯახისთვის საკმაოდ მძიმე აღმოჩნდა. თხილის მოსავალი 50%-ით შემცირდა. ფერმერის თქმით, თხილის პლანტაცია ჯერ სოკოვანმა დაავადებებმა, შემდეგ კი აზიურმა ფაროსანამ გაუნადგურა. სიდამპლე იყო, ჭრაკი იყო, ფაროსანა, 6-ჯერ ყოფილი იყო, შეწამლილი შორს უკეთესი იქნებოდა, იმდენი ზარალი არ იქნებოდა. კოდუების მსგავსად საკმაოდ დიდი ზარალი ნახა ქვემო კახეთში მცხოვრებმა რუსუდან ოჩხიკიძემაც. მისი თქმით, თუ კი წინა წლებში 2 ტონამდე თხილის მოსავალს იღებდა, შარშან 100 კილოგრამი ძლივს აიღო. გასული წლის მსგავსად წელსაც ფერმერების ნაწილი სახელმწიფოს დახმარების იმედადაა. სახელმწიფოსგან იქნება ალბათ რაიმე ყურადღება და დახმარება. გასულ წელს ფაროსანასა და სხვადასხვა დაავადების გამო ფერმერებმა $90 მილიონ მეტი დაკარგეს. ოფიციალური სტატისტიკური მონაცემებით, თუ კი 2016 წელს საქართველოდან $180 მილიონ-მდე თხილი გავიდა, შარშან ეს მაჩვენებელი $97 მილიონი $82 მილიონ-მდე შემცირდა. რაც შეეხება გასულ წლებს 2013, 14 და 15 წლებში ექსპორტიდან შემოსავლები $160 მილიონ არ ჩამოცდენია. ამასთანავე თხილი ერთადერთი სასოფლო სამეურნეო პროდუქტია, რომლის მთავარი საექსპორტო ბაზარი ევროკავშირია. მაგალითად, საექსპორტო ქვეყნებს შორის მოწინავე იტალია და გერმანია, მათ მოსდევს რუსეთი, სომხეთი და ჩეხეთი. თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ საერთაშორისო ბაზრებზე ქართული თხილი პოზიციებს თმობს და ამ პოზიციების დაბრუნება შესაძლოა წლებიც კი დასჭირდეს. არის თუ არა საშიშროება იმისა, რომ 2018 წელს ის საექსპორტო ბაზრები, რომელიც დღეს გაგვაჩნია, დავკარგოთ? თუ კი ხარისხი გაუარესდება, რა თქმა უნდა, ამის საშიშროება არსებობს, მაგრამ ყველა ცდილობს, რომ ის ღონისძიებები გაატაროს, რომ ხარისხი გაუმჯობესდეს. თხილის მწარმოებლები გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაავადებებთან საბრძოლველად უფრო აქტიურ დახმარებას თხოვენ. დახმარება გვინდა სახელმწიფოსგან, შხამქიმიკადებით. უწყებაში კი ირწმუნებიან, რომ 2018 წელს უფრო მომზადებულები ხდებიან. მინისტრის მოადგილის გიორგი ხანიშვილის განცხადებით, საინფორმაციო კამპანია რეგიონებში თუ როგორ უნდა მოუარონ ფერმერებმა თხილის პლანტაციებს სექტემბრიდან უკვე დაწყებულია. აქედან გამომდინარე, ხანიშვილი ფიქრობს, რომ 2018 წლის მოსავალი გაცილებით უკეთესი იქნება და ქვეყანაც ნაკლებად იზარალებს. სამინისტროში ფერმერებს ურჩევენ. შემოდგომიდანვე უნდა მოხდეს თხილის ბაღების გასუფთავება, დრენაჟის გაწმენდა, ფუნგიციდების დამუშავება და ეს ღონისძიებები, აგროღონისძიებები მთლიანად ბუკლეტების სახით 210,000 ოჯახში დარიგებული იქნა. ამასთანავე ფერმერებს შესაძლებლობა აქვთ მიმართონ რაიონულ აგროსაკონსულტაციო ცენტრებს ან მოიძიონ ინფორმაცია სამინისტროსა და სურსათის ეროვნული სააგენტოს ვებგვერდებზე. საქართველოს სერბეთის პარლამენტის თავმჯდომარე სტუმრობს დღის ახალი ამბებით ნიკა მუკბანიანი. სერბეთი მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. ეს განცხადება სერბეთის პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა. მაია გოიკოვიჩი თბილისში 2 დღიანი ვიზიტით იმყოფება. პირველი შეხვედრა მან ქართველ კოლეგასთან გამართა. გოიკოვიჩმა მადლიერება გამოხატა საქართველოს მიმართ კოსოვოს არაღიარების გამო. ქართულ მედიას არ მიეცა საშუალება სტუმრისთვის დაესვა კითხვა ოკუპირებულ სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ანატოლი ბიბილოვის სერბეთში ჩასვლასა და პატრიარქ ირინეოსთან შეხვედრაზე. თუმცა ჟურნალისტებისთვის ცნობილი გახდა, რომ მხარეებმა შეხვედრისას ამ საკითხზე ისაუბრეს. თემაზე ყურადღება გამახვილდა საქართველოს საპატრიარქოშიც. უწმინდესი მაია გოიკოვიჩს პირადად შეხვდა.
გიორგი კვირიკაშვილმა დაოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი შეაჯამა. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ფორუმზე კონკრეტულ შედეგებზე ორიენტირებული შეხვედრები გაიმართა. მთავრობის მეთაურის განცხადებით შეხვედრების შედეგად გამოჩნდა, რომ საქართველოს როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ბიზნეს გარემოს მქონე ქვეყნის მიმართ უცხო ბიზნეს კომპანიების ინტერესები გაზრდილია. გიორგი კვირიკაშვილმა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტთან შეხვედრაზეც ისაუბრა. პრემიერის თქმით, საქართველოს სერიოზულად იწყებს მომზადებას 2030 წლის ზამთრის ოლიმპიური თამაშებისთვის. ამერიკა უპირველეს ყოვლისა ამ გზავნილის მნიშვნელობას დონალდ ტრამპი კიდევ ერთხელ ამჯერად დავოსში განმარტავს. შვეიცარია მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია. ეკონომიკურ ფორუმზე სტუმრობის პირველ დღეს ტრამპი დიდი ბრიტანეთისა და ისრაელის პრემიერ-მინისტრებს, ასევე მსხვილი ევროპული კომპანიების ხელმძღვანელებს უთმობს. ჩვენი კორესპონდენტი სანდრო ჯუფალაკიანი მუშაობს დავოსში, რომელიც დღეს კანადის პრემიერ-მინისტრ ჯასტინ ტრიუდოს გაესაუბრა. შეერთებული შტატების 45 პრეზიდენტი 42-ე მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმს სტუმრობს. ტრამპის მთავარი მესიჯი ასეთია: ამერიკის ეკონომიკა ძლიერია და უფრო მეტად გაძლიერდება. ფორუმის მონაწილეებს სიტყვით ტრამპი ხვალ მიმართავს, მანამდე კი პირველი შეხვედრა აქ ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან გამართა. ვაჭრობის კონცეფცია და მოლაპარაკებები, რომლებიც გაიმართება ჩვენს ორ ქვეყანას შორის, ვაჭრობას მნიშვნელოვნად გაზრდის, რაც შესანიშნავია სამუშაო ადგილების შექმნის თვალსაზრისით. ახლა, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ეს პროცესი უკვე დაწყებულია. ტრამპზე არანაკლებ პოპულარული სტუმარი დავოსში ჯასტინ ტრუდოა. დღეს კანადის პრემიერ-მინისტრს გავესაუბრეთ, თუმცა არა პოლიტიკურ თემაზე. ტრუდომ გაიხსენა საქართველოში ვიზიტი. თბილისის 80-იან წლებში მამასთან მაშინდელ პრემიერ-მინისტრთან ერთად სტუმრობდა. თბილისი შესანიშნავი ვიზიტი მქონდა ბავშვობაში. რუსეთის დელეგაციას დავოსში ვიცე-პრემიერი არკადი დვორკოვიჩი ხელმძღვანელობს, რომელსაც დღეს კითხვა დავუსვით საქართველო-რუსეთის ურთიერთობებზე. დვორკოვიჩს იმედი აქვს, რომ პოლიტიკური დიალოგი ქვეყნებს შორის აღდგება. ეკონომიკაში გვაქვს პოზიტივი იმედი მაქვს, ეტაპობრივად აღდგება პოლიტიკური ურთიერთობებიც. რაც შეეხება ეკონომიკას, ეს კარგია. ბევრი ბიზნესმენი ჩადის, საუბრობენ ერთობლივ პროექტებზე. ეს ქმნის საფუძველს გრძელვადიანი ურთიერთობების ჩამოყალიბებისთვის. დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი დასასრულს უახლოვდება. დონალდ ტრამპის ხვალინდელი გამოსვლა ღონისძიების კულმინაცია იქნება. ამბობენ, რომ ზოგჯერ სახელი ბედს განსაზღვრავს. სწორედ სახელი გახდა უთანხმოების მიზეზი ყოფილი იუგოსლავიის რესპუბლიკის მაკედონიის შემთხვევაში. მისი სახელწოდება ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე მთავარ დამაბრკოლებლად იქცა. სახელწოდების გამო სკოპიეს საბერძნეთთან დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ მრავალწლიანი დავა აქვს, თუმცა ბოლო პერიოდში მოლაპარაკებებში აშკარა პროგრესი შეინიშნება. ბოლო შეხვედრა მაკედონიისა და საბერძნეთის პრემიერ-მინისტრებს შორის დავოსში შედგა. ქეთი ჩოხელი დაინტერესდა პრობლემის გადაჭრის რა გზები განიხილება და რა კომპრომისზე მიდიან მხარეები. სკოპიეს ცენტრში მდებარე ამ ძეგლის ოფიციალური სახელწოდებაა ცხენზე ამხედრებული მეომარი, თუმცა მაკედონიაში ყველამ იცის, რომ მხედარი ალექსანდრე მაკედონელია. ლეგენდარული მხედართმთავრის ისტორიული კუთვნილება და უძველესი სახელმწიფოს მაკედონიის სახელი სკოპიესა და ათენს შორის უკვე 27 წელია დავის საგანია. ანალოგიური სახელწოდებით საბერძნეთის ჩრდილოეთ ნაწილში პროვინცია მდებარეობს. საბერძნეთში მიიჩნევენ, რომ მაკედონიის რესპუბლიკა თავისი სახელწოდებით უძველესი მაკედონიის სახელმწიფოს ისტორიულ ტერიტორიაზე პრეტენზიას გამოთქვამს. ისტორიული მაკედონიის უმეტესი ნაწილი თანამედროვე საბერძნეთის ტერიტორიაზეა განთავსებული. იქვე თესალონიკის მახლობლად მდებარეობს ალექსანდრე მაკედონელის მშობლიური ქალაქი პელა. ამ ქალაქში მეზობელი მაკედონიის წინააღმდეგ აქციაზე 50,000-მდე ადამიანი შეიკრიბა. დასახლება, სადაც ახლა ვართ, ისტორიული მაკედონიის ალექსანდრეს სამშობლოს დედაქალაქია. სიმართლე ასეთია. ეს არის მაკედონია და ის საბერძნეთისაა. სახელწოდებასთან დაკავშირებული დავის გამო საბერძნეთმა მაკედონიის ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანების პროცესი დაბლოკა. სწორედ ათენის ვეტო იყო მიზეზი, რის გამოც 2008 წლის ნატოს ბუქარესტის სამიტზე მაკედონიამ ალიანსში გაწევრიანების მოწვევა ვერ მიიღო. მოქალაქეები მოუთმენლად ელოდებიან ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებას. ვიცით, რომ სახელწოდება მაკედონია ამ გზაზე დაბრკოლებას წარმოადგენს. მჯერა, რომ ეს საკითხი უახლოეს 2-3 თვეში გადაწყდება. ვფიქრობ, ეს პრობლემა არ მოგვარდება. ჩემი სახელია ტომისლავი. შენ ვერ დამარქმევ მე სხვა სახელს. მრავალწლიანი უთანხმოების შემდეგ ახლა ორივე მხარე კომპრომისზე წასვლის მზადყოფნას გამოთქვამს. დავოსში ალექსის ციპრასთან შეხვედრის შემდეგ მაკედონიის პრემიერმა განაცხადა, რომ სკოპიეში ალექსანდრე დიდის აეროპორტსა და იმავე სახელწოდების ცენტრალურ მაგისტრალს სახელებს შეუცვლის. სკოპიეს მთავარ გზას ამიერიდან მეგობრობის გზას დაარქმევენ. იმის პრაქტიკული დემონსტრაციისთვის, რომ ჩვენ მივისწრაფვით ამ საკითხის მოგვარებისკენ,
ვაცხადებ, რომ ჩვენ აეროპორტისა და ავტომაგისტრალის სახელებს შევცვლით. მანამდე კი საბერძნეთის ლიდერმა განაცხადა, რომ ათენი თანახმაა მეზობელი ქვეყნის მომავალი სახელწოდება სიტყვა მაკედონია შეიცავდეს. მაგალითად, ჩრდილოეთ მაკედონია ან ახალი მაკედონია. ჩვენ გვაქვს პრობლემის დარეგულირების შესაძლებლობა. იმის გათვალისწინებით, თუ რამდენად გულწრფელია ჩვენი მეზობლების პოზიციის ცვლილება. მაკედონიამ დამოუკიდებლობა 1991 წელს გამოაცხადა. საერთაშორისო საზოგადოებისთვის მისი ოფიციალური სახელწოდებაა ყოფილი იუგოსლავიის რესპუბლიკა მაკედონია. მიიყვანს თუ არა მეგობრობის გზატკეცილი მაკედონიას ევროკავშირამდე და ნატომდე ჯერ უცნობია. ალიანსის გენერალური მდივანი აცხადებს, რომ ქვეყანას ნატოში გასაწევრიანებლად რეფორმებიც აქვს გასატარებელი, თუმცა მანამდე რესპუბლიკას სახელწოდებასთან დაკავშირებით რეფერენდუმის ჩატარებას გეგმავს. მობის მთავარი გამოშვება დღეს ამით დასრულებულია. ხვალამდე გემშვიდობებით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.